ამ საპატიო მიღებიდან წელიწად ნახევრის შემდეგ დამშვიდობებაში პატივისცემის აღარაფერი დარჩა. იმისთვისაც კი, რაც პატარა საქართველოს ბევრი ძლევამოსილი ქვეყნისგან განასხვავებდა, ომი ჯერაც დაწყებული რომ არ იყო, აი იმ დროიდან. კრემლის სამიზნეში ამოღებულ დედაქალაქში დიპლომატიური მისიები ერთიმეორის მიყოლებით ცდილობდნენ საალჩოებს, როცა სადღაც ბომბდამშენებს ჯერ კიდევ ამზადებდნენ, მაგრამ იყვნენ ისეთებიც, რომლებიც არც ერთი დღით არსად არ წასულან. მაშინაც კი, როცა ყველა ბომბდამშენი უკვე იერიშზე იყო. Тумца рогурц шанс, ის ვინც ნებით არ მიდის, უნდა წავიდეს დიპლომატიის ძალით. Сагарео сакмета სამინისტროს დავავალი გამოიძახოს საქართველოს ელჩი უკრაინაში, რომ გამოხატოთ ჩვენი მკაცრი პროტესტი და ვთხოვობას 48 საათის განმავლობაში დატოვოს უკრაინა, რათა კონსულტაციები გამართოს დედაქალაქთან. Კიდევ ერთხელ მოუწოდებ საქართველოს ხელისუფლებას, უკრაინის მოქალაქე მიხეილ სააკაშვილი უკრაინას გადასცეს საჭირო მკურნალობის და მოვლისთვის. Ევროპაში არც ერთ მთავრობას არ აქვს უფლება სიკვდილით დასჯის. Სიცოცხლე არის ძირითადი ევროპული ღირებულება. Михаил Саакашвилис ძირითადი ევროპული ღირებულება, როგორც უკრაინის პრეზიდენტი ამბობს და როგორც მის მხარდამჭერებს სწამთ, 600 დღეა საფრთხეშია. 600 დღის განმავლობაში ყოველ დღე პოლიტიკური ტრიბუნებიდან გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკებში წერტილი ყველაფრისთვის თითქოს სტრასბურგის სასამართლოს უნდა დაესვა, რომელმაც საქმე დეტალურად შეისწავლა და ვერდიქტიც დადო. Ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსთვის, რომელიც ფაქტებს ეყრდნობა და არა აღქმებს, ჯერჯერობით არ არსებობს არგუმენტი, რომლის გამოც პატიმარმა საკუთარი პალატა უნდა დადოს. Რამდენადაც მაგარი პატი მიმაჩნია ზელენსკი და ვარ ახტაცებული მთელი ამ წელიწადნახევრის მანძილზე, იმდენად საქართველოსთან მიმართებაში ეს არის მის მიერ დაშვებული ძალიან სერიოზული პოლიტიკური შეცდომა. Strasbourg-ის გაცხოტილებას კაცი რო წაიკითხო, მე ასეთი რამ არ უნდა გააკეთო. Მაგრამ ფაქტია, რომ პოლიტიკურ მიზნებთან თუ ვიზუალურ აღქმებთან ვერც ყველაზე სანდო სასამართლო ცვლის რამეს და ასე ორი სახელმწიფოს და მილიონობით მოქალაქის მეგობრობის ბედი ერთ პატიმარზე მეტად კონტრასტული პოზიციებით გადის. Дипломатияში ეს უკიდურესად მკაცრი ფორმა, მაგრამ საქართველოს ხელისუფლება ამას იმსახურებს. ჩვენ ტრადიციულად ვინარჩუნებთ, ასე ვთქვათ, სიმშვიდეს. Ეს ჩვენი დამოკიდებულება მეგობარი ხალხის და ქვეყნის მისამართი. Ორი ქვეყნის ორი კოლეგა მინისტრის კონტრასტულ ნარატივში ალბათ ბევრი რამის საკითხვა შეიძლება. თუმცა ქართული ოპოზიციის ნაწილი დღეს უკრაინის პირველ დიპლომატს უფრო ეთანხმება. მით უმეტეს მაშინ, როცა მეგობარი ქვეყნის ელჩის გამოძევებამდე უკრაინამ ჯერ საკუთარი გაიწვია. ოღონდ მაშინ სულ სხვა არგუმენტით. დაუყოვნებლივ ვიწვევთ ერთ საქართველოდან მოხალისეების ხელშეშლისთვის, რომლებსაც სურთ ჩვენი დახმარება და სანქციებთან დაკავშირებით ამორალური პოზიციისთვის. Санкции საქართველოს ოკუპანტის სახელმწიფოს წინააღმდეგ ახლაც არ აქვს, თუმცა ბრალდებათა მთელი წყება, რომელიც საქართველოსთან ელჩის წაყვანას მოხდა ცოტა ხნის წინ, ისევ საერთაშორისო აქტორებმა გააბათილეს, როცა ოკუპირებულ ქვეყანაში ბევრმა ეძება და მეც ვერავინ იპოვა. ომში კრემლის დამხმარე კონტრაბანდული დერეფანი. დავწმუნდით, რომ საქართველოს ხელისუფლება ძალიან სერიოზულად უდგება საკითხს, ეს ქვეყანა არ იყოს გამოყენებული სანქციებისთვის გვერდის ავლის პლატფორმად. Ამ განცხადებით ერთ თემაზე კამათი თითქოს დასრულდა და დღის წესრიგში ისევ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის საკითხი დაბრუნდა. ზოგადად ბოლო დროს ქართულ პოლიტიკას ხშირად გარედან ხელის დაშველებითაც თემატური მურიგეობა დასჩემდა. Михаил Саакашвилис ჯანმრთელობის თემა პერიოდულად აქტიურდება იმის მიხედვით, რა ხდება ქვეყანაში. Მაგალითად, მწვავე დიდგა დღის წესრიგში მარტის მოვლენებამდე, თუმცა საუბარი უცებ შეწყდა, როგორც კი ქუშაში კანონის მოწინააღმდეგეები გავიდნენ. ასე იყო მანამდეც, როცა საქართველოს კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღო. საკითხს სიმწვავე მაშინ დაუბრუნდა ქუჩაში საპროტესტო ტალღა, რომ განელდა. ტალღა, რომელშიც თავისი ადგილი ჰქონდა უკრაინიდან გაგონილ ხმასაც. Именно в Европе, вместо Грузии. Хмароца сакме საქართველოს ეხება ყველაზე ხშირად დავით არახამიას ეკუთვნის. Მით უმეტეს მაშინ, თუ ეს საქმე მიხეილ სააკაშვილს უკავშირდება. Თუმცა უკრაინის ომის ჯანხში ალბათ კარგად არჩანს ქართული რეალობის კონტურები. ეს ბოლო მოვლენებმა საჩვენა, როცა დღის წესრიგში თემა ოკუპანტ სახელმწიფოსთან მებრძოლმა პრეზიდენტმა წამოსწია. არახამიამ საქართველოს კვლავ ხელისუფლების შეცვლა ურჩია და ვნებათაღელვის ტალღა, რომელიც უკრაინის მთავრობაში ბევრმა აიტაცა, ბოლოს ასე მიაღწია კერძო კლინიკის მისადგომებთან. Მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს ლოკალური სააქციო მასშტაბი, ფაქტია, რომ ქართულ-უკრაინული უთანხმოების სახელმწიფო შორის ხაზი ამ თემაზე გაივლო. როგორც ამას მიხეილ სააკაშვილის გულშემატკივრებთან რიგებში ხსნიან, სულ სხვა მასშტაბის გამო. Ცივილიზებული სამყარო შეთანხმებულია, რომ პუტინთან მებრძოლი მთავარს არ დავიდა. პროდასავლელი რეფორმატორი ლიდერი ციხეში წამებით არ უნდა მოკდეს. მე მეგონა ოსვენციმის პატიმარი გაჩვენეს 21 საუკუნეში. დღობა ამ ფაქტორმა იმუქმედა პრეზიდენტ ზელენსკიზე. იცით, თქვენს განსაკუთრებულ დამოკიდებულება აქვს უკრაინის მოქალაქეების მისამართით.
ყოველთვის არის ჩართული, როცა მოქალაქეს უჭირს, განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს სააკაშვილთან. განსაკუთრებული დამოკიდებულების ისტორია უფრო ადრე იწყება. იმაზე ადრე, ვიდრე ყოფილი პრეზიდენტი უკრაინის მოქალაქე გახდებოდა. ან კიდევ უფრო ადრიდან, როცა მომავალი პრეზიდენტი ჯერ კიდევ კიევის შევჩენკოს სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტი იყო. სხვათა შორის ამ სტუდენტობის წლებზე კიდევ ერთი განსაკუთრებული რამ უკრაინის სადაზვერო სამსახურის ყოფილმა უფროსმა მიხეილ სააკაშვილის მეგობარ ჟურნალისტთან ინტერვიუში გაიხსენა. როდესაც მაყურებელს ამცნო, რომ დიპლომთან ერთად მაშინ დაზვერვის ჯერ კიდევ ახალგაზრდა აგენტმა მუშაობის რეკომენდაცია მიიღო. მათთან თავდაპირველად მუშაობდნენ უკრაინული სპეცსამსახურები, რომლებიც შედიოდნენ კაგებეში. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ კი უკრაინის უშიშროების სამსახური. სააკაშვილს მალამუჟისთვის ამ დრომდე არ უპასუხია, თუმცა პრეზიდენტობის წლებში ის ხშირად სტუმრობდა უკრაინას და არჩევნებში დამარცხების შემდეგ უკვე როგორც ბრალდებულმა თავშესაფარიც. ახალი თანამდებობაცა და მასთან ერთად მოქალაქეობაც სწორედ უკრაინაში მიიღო. Проблемები მიხეილ სააკაშვილს უკრაინაში მხოლოდ ერთხელ შეექმნა, როცა პოროშენკოსთან დაპირისპირების შემდეგ მოქალაქეობა ჩამოართვეს და პოლონეთში გაუშვეს, მაგრამ მოახლოებული ახალი არჩევნების წინ დადებითი რეკომენდაცია ამ თემაზე ირონიული ღიმილით ყველაზე მოულოდნელმა მტერმა გასცა. ჩემი აზრით მას უკანონოდ ჩამოართვეს მოქალაქეობა და გაუშვეს ქვეყნიდან. სასურველი იქნებოდა მისი დაბრუნება და დარღვეული უფლებების აღდგენა. მოქალაქეობასთან ერთად მიხეილ სააკაშვილმა ახალი პოსტიც მიიღო რეფორმების საბჭოში. საქართველოში ის ამ დროს უკვე რამდენიმე მძიმე ბრალისთვის იყო მსჯავრდებული. თუმცა ერთ ქვეყანაში მსჯავრდებული და მეორეში თანამდებობის პირი რევოლუციური მოწოდებებით რომ გამოდიოდა, ქართულ უკმაყოფილებას ოფიციალური უკრაინა იმით პასუხობდა, რომ მიხეილ სააკაშვილი ორი ქვეყნის მეგობრობაში ბზარს ვერ შეიტანდა. როგორც ჩანს, ეს პირობა კედელივით მყარი ვერ გამოდგა და ფაქტია გაიბზარა. თუმცა ამ ბზარში საკუთარი წვლილი უნდა ჰქონდეს კიდევ რამდენიმე ფაქტს. მაგალითად, საყოველთაო დუმელს მისი ადგილს ამყოფელი შესახებ პოლიტიკურ წრეებში თუ სპეციალურ უწყებებში, მაშინ როცა ერთი ქვეყნის თანამდებობის პირი მეორეში არაჟნის კონტეინერით მიიპარებოდა. ეს არის მოტაცება. ეს მარშრუტი ომის დაწყებამდე დაიგეგმა კიდევ ერთი უკრაინაში მოქმედი და საქართველოში ყოფილი მაღალჩინოსნის, ამჯერად ზებნილის მიერ. თუმცა უკრაინულ სპეცსამსახურებში გიორგი კიფაინძე სააკაშვილის მთავრობის ერთადერთი ყოფილი მაღალჩინოსანი არაა. ომამდე კარგახნით ადრე იპოვა თავშესაფარი და ახალი კარიერა ზურაბადეიშვილმა, რომელიც ახლა უკრაინის სახელით საერთაშორისო ინსტიტუციებს ესაუბრება. საქართველოში ყოფილ და უკრაინაში მოქმედთა შორის ბევრი მაღალი და ზოგიც შედარებით დაბალი თანამდებობის პირია. ბოლო ინფორმაციით უკრაინას უნდა აფარებდეს თავს გლდანის მერვე დაწესებულების დირექტორიც, რომელსაც საქართველოში დაუსწრებლად დაედო მსჯავრი პატიმრების ძამებისთვის. ასე დაუსხლტა ბევრი ციხეს. მიხეილ სააკაშვილი კი მსჯავრს უკვე ორი წელიწადია იხდის. ძირითადად კერძო კლინიკის პალატაში, საიდანაც ქართულ პოლიტიკაში დაბრუნებას აანონსებს, პოლიტიკური კონფერენციების ორგანიზებას ითხოვს და სოციალურ ქსელშიც აქტიურად წერს პოლიტიკაზე. და არა მხოლოდ. ამასობაში საქართველოს უკრაინაში ელჩი აღარ ჰყავს, და ვიდრე რუსეთის ოფიციალური მოკავშირე ქვეყნების ელჩები, მათ შორის ბელორუსის ელჩი თანამდებობაზე რჩება, ქართველი დიპლომატი კიევში ვერ დაბრუნდება ულტიმატუმის შესრულებამდე. ანუ ბოლო გადაწყვეტილებით იქამდე, ვიდრე მიხეილ სააკაშვილი არ დაბრუნდება უკრაინაში. თუ ასე ძალიან უნდოდა სააკაშვილი, რა შემოაპარეს საქართველოში, ყოყავდათ უკრაინაში? იტყვის ერთი, თუმცა უდიდესი ნაწილი ელჩის დიპლომატიური გამოძევების თემას მაინც არ გააგრძელებს და უკიდურესად პოლარიზებულ სივრცეში. ხელისუფლება და მისი ოპონენტების ნაწილი რაღაცაზე მაინც იქნებიან ერთი აზრის. ის, ვინც გადაწყვეტილებას არ დაეთანხმება, კამაც მაინც შეწყვეტს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტით. უკრაინა არის რუსეთის სამხედრო აგრესიის ობიექტი. ხელისუფლებას მეტი მოეთხოვება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ზელენსკი არის ომში. ჩვენ არ გვინდა შევიდეთ ამ, ასე ვთქვათ, ასეთი ტიპის ურთიერთობაში უკრაინის ხელისუფლებასთან, ერთადერთი მარტივი მიზეზის გამო. დღეს ეს ქვეყანა არის ომის მდგომარეობაში. სხვამოცემულობაა და როცა მეგობარ ქვეყანაში მტრის ზარბაზანი ქუხს, პოლიტიკა ჩუმდება. მაგრამ სადღაც მაინც ჩნდება შეკითხვა: ჩამოწერს თუ არა ომი ყველაფერს? ორივე მხარის ყველა შეცდომას, ომის ჟამს და მით უმეტეს იმას, რაც ომამდე იყო. ომამდე უფრო ადრე კიდევ სხვა ომებიც იყო და სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე. ბოლოს 2008 წელს, უფრო ხანმოკლე, თუმცა პატარა ქვეყნისთვის პროპორციაში ძალიან დიდი და მტკივნეული. მაშინ საქართველოსაც ჰქონდა მეგობრების იმედი, თუმცა სამხედრო აგრესიის მოგერიებისას უკვე მერამდენედ დარჩა რუსეთის პირისპირ დამანგრეველ ომში, როცა არც შეიარაღება უშუქებია ვინმეს და არც სანქციებით დახმარებია. მაშინ საქართველო მორალური მხარდაჭერისთვისაც მადლობელი იყო. ეს დღეები ასე კარგად შესაძლოა არ ახსოვთ, მათ შორის არც მეგობარ ქვეყანაში, შესაძლოა არც ოკუპანტ სახელმწიფოსთან ახლა გმირულად მებრძოლი ქვეყნის პრეზიდენტს, რომლის ვარსკვლავიც მაშინ პოლიტიკისგან ძალიან შორს რუსულ კინოში ამოდიოდა.
საქართველოში ბევრს შესაძლოა ბევრ რამეზე წდებოდა გული დაუფასებელ მსხვერპლზე დაუსჯელობით გათამამებულ ოკუპანტზე ომის შემდეგ წითელ მოედანზე საცხრამაისოდ ჩასულ მეგობრებზე რუსეთთან გადატვირთვის პოლიტიკაზე და თანამშრომლობის გზების ძიებაზე და ბოლოს და ბოლოს აღიარებაზე ქვეყანა ოფიციალურ დოკუმენტებში სიტყვა ოკუპაციის ჩაწერას ომიდან ორ წელიწადს ელოდა თუმცა ნაომარ პატარა საქართველოს იმ დღიდან ამ დრომდე არასოდეს არავის მიმართ არც ერთი საყვედური არ დასცდენია.